Principši, da tvojis atveju, visi tvojis vidu, da magra majcvinda, arikine, pa čujeni škrida, samartlijani, aragunišnotrom, a to uzupašuje Romelic Sakmo, didihnis ganolubaši, jako partiji stavš domari da lideri, ma nekve sakašulis režim iz druz, ali ja seriozuli roli šija sula, nekve partiji sportmirebaši, da jako kargi opozicioneri. Agra movi da drozu stad, movi da iz drozu, da ga iz epoka, rodestac, ikive tvitom partiji išignit, kako pa mohta, sobhedvelo bic, mi hedvit, kako pa mohta, imiz da mi hedvit, rogor im da ihoz damu kide buleba, tu da cikive konkretul heli su plebasta, da konkretul heli su paltan, rogor im da ihoz, ikive liberalu gire buleba, eptan damu kide buleba, umcire sobe bi su plebe, eptan damu kide buleba, amiz mi hedvit mohta, kako pa, raz tavi stava, dune prije procesi, ikoda, bengoni, amaze, čer bit, svegal ga uak zelebt. Esar, agmočta, cal gam kopija, karikor, agaz, pironuli, რესურსის რესურსის გადანაწილება არ ხდება ისე რომ ვიღაც იქი წავიდა აქეთ წამოვიდა მოხდა აი ამ ორიენტირების და მიხედვით ვინც იყო ლიბერალური იდეების ერთგული ვინც იყო იმ ასე ვთქვათ იდეოლოგიური გაყოფა მოხდა თუ ივანიშვილთან და ოცნებისადმი დამოკიდებულებამ გაყოთ მაინც ერთმანეთთან გარკვეულწილად დაკავშირებულია ხელისუფლებისადმი უფრო ლოიალური პოლიტიკა და უფრო კაფიო პოლიტიკა და ხელისუფლებისადმი დამოკიდებულება სწორედ იდეოლოგიიდან გამოდის ჩვენ ხა ივანიშვილის რაღაცა პიროვნული ჯინიკი არ აქვს ჩვენ როდესაც ვართ ოპოზიციაში ვართ იმიტომ რომ ჩვენ არ მოგწონს ის პოლიტიკა არ მოგწონს ის საით მიყავს მას ქვეყანა საით მიდის ეს ქვეყანა რა ღირებულებების დამკვიდრება ხდება ამ მართველობით ეს არ მოგწონს და ამიტომ მარიტი ოპოზიციონერის იმიჯი არ აქვს თქვენ თვალში უსუფაშულს ნუ არ ვიცი ეს მისი გადასაწყვეტია და ამიტომ ჩვენ მეგონი მაგაზე ლაპარაკი დავამთავრე ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს მას თავისი გზა მოდი ასე ვთქვათ ანუ ამ პარტიაში დარჩენილი ადამიანები ამ პარტიაში დარჩენილი ადამიანები რისკავთ თქვენი პოლიტიკური კარიერით რომ შესაძლოა დიდი ხანი ვერ მოხვიდეთ ხელისუფლებაში. არა, ჩვენ არ ვთვლით ასეთ ამ რამაზე ილაპარაკა, გორძაიამ და ეს ჩვენც ასე ვიგვაჩნია, რომ ეს გზა არის სწორი. პოლიტიკური პარტია უნდა იყოს გარკვეული ღირებულებების, გარკვეული, ასე ვთქვათ, შეხედულებების ერთგული, ეძებდეს იმ ამორჩეველს და იყოს იმ ამორჩეველთა ინტერესების გამომხატველი. რომისთვისაც ეს ღირებულებები არის ძვირფასი და ასეთი ადამიანები ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ საქართველოში არის საკმაოდ ბევრი უბრალოდ მან უნდა ასე თქვა იპოვოს გზა მათი გულებისკენ იპოვოს გზა მათკენ და რაღაცნაირად გახდეს მათი ინტერესების გამომხატველი იქნება ეს საკრებულო იქნება პარლამენტი თუ იქნება საერთოდ პოლიტიკური სივრცე ბატონ დიდი მადლობა მოდი ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს ამამოსჩევლის შეხვიანები და ეს ამამოსჩევლის შე ხარდაჭერა გვექნება დღეს გვექნება ხარდაჭერა ხვალ გვექნება ზე გვექნება მაგრამ აუცილებლად გვექნება და აუცილებლად დიდი მადლობა დონდა მიხელ ჩემიას მინდა მივცე სიტყვა მომავლის პარტია ვართო თქვენ ამბობთ აი როგორ აუხსნით ამას ამომრჩეველს პირადად თქვენ